შეიძლება ძალიან ხმამაღლა ვერ ვიყვირო, ვერ ვილაპარაკო, იმიტომ რომ ძალიან ცუდად ვარ თელი დღე. ჩვენ თელი დღე ვტირი ვარ, დილიდან ვტირით. ინგა გრიგოლიას რომ ვუსმენ, ვტირი, ვერ ვიჩერებ ტირილს, ვერც ეხლა და შეიძლება ამ წუთშიც. აქ ლაპარაკის დროსაც ავტირდე. იმიტომ რომ ერთდროულად გვახჩობს ბრაზი, ბოღმა, ტრაგედიის განცდა. და ჩვენი სამშობლოს სიყვარული, იმ სამშობლოსი, რომელსაც ვხედავთ, როგორ ვკარგავთ ნელ-ნელა. ეს წლები ჩვენ გავატარეთ დიდ ფარისევლობაში და ამ ფარისევლობით შევქმნით დიდი ბოროტება. დღეს ამერიკის საელჩომ თქვა, რომ ლექსომ მთავარი ტრადიციაა ჩვენა ქართველი კაცის, სიმამაცე და ერთგულება. რითაც მან დაიცვა თავისი კოლეგა, ჟურნალისტი ქალი, რომელსაც გადაეფარა მირანდა. აი ეს არის ქართული ტრადიცია, რომელიც ამერიკის საელჩო გვასწავლის ხოლმე და არა ის, რასაც ჩვენ ვისმენდით ეხა აქ ამ მოედანზე ქართველობის, ქრისტიანობის სახელით, როდესაც გავეშებული ბრბო დარბოდა და ძალადობდა ადამიანებზე ქრისტეს სახელით, პატრიარქის სიყვარულით, ამ ქვეყნის სიყვარულით. ამიტომ ჩვენი ვალია დაუპირისპირდეთ ამ ფარისევლობას და ყველაფერს დავარქვა თავისი სახელი. ჩვენი ვალია, რომ სამშობლო, პატრიოტიზმი, ეს ორი სიტყვა არ წაგვართვას არავინ, მით უმეტეს ისეთმა უსახურმა ბრბომ, რომელმაც არაფერი არ იცის ძალადობის გარდა. ჩვენ აქ ვართ იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენ თავარი პატრიოტობა არის იმაში, რომ დღეს აქ ჩვენი სამშობლო დავიცვათ და მისი მომავალი, რომელსაც გვართმევს სიბნელე, უმეცრება, გაუნათლებლობა, რომელსაც გვართმევს ერთის მხრივ საპატრიარქო და მეორეს მხრივ ივანიშვილი. ჩვენ ვართ ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე და ეს უნდა გავაცნობიეროთ. მთელი ამ წლების განმავლობაში მე მესმოდა, არა საქართველოში ვერ დამყარდება დიქტატურა, არა საქართველოში ვერ გაიმარჯვებს სიბნელე, არა საქართველოში ივანიშვილი ვერ გაიტანს თავისას. ეს არის თავის მოტყუება, მეგობრებო. პატრიოტის ვალია რო თქვას, კი ეს მოხდება, მაგრამ ჩვენ ამას არ დაუშვებთ. არ ვიყოთ თვალდაბნელებულები და ვიცოდეთ რა საფრთხის წინაშე ვდგავართ. რადგან საფრთხის გაჩნობიერება არის პირველი ნაბიჯი ამ ბრძოლის მოგებისკენ, უпростоრად ომის მოგებისკენ, როგორც ეს მიშამ თქვა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ეხლა ჩართული ომში. ჩვენ არა გვაქვს უფლება უკან დავიხიოთ. არ გვაქვს უფლება ის, რომ ჩვენი სახლის კარები, თითოეული ჩვენთაგანის სახლის, ოჯახის კარები არის ეხლა ღია. ის არის დაუცველი. იქ შეიძლება შემოვიდეს ყოველ წუთს სიბნელე, უმეცრება და მოგვკლას ჩვენც და ჩვენი შვილებიც. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ აქ. იმიტომ რომ ეხლა თვითორგანიზება არის ყველაზე მთავარი, რაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ. დღეს ჩვენ დავრჩით მარტო. სამოქალაქო საზოგადოება და მედია. ჩვენ ვართ ერთადერთი ძალა, რომელსაც შეუძლია ამ ქვეყნის გადარჩენა მოღალატე ხელისუფლებისგან. იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ გაყიდა ეს ქვეყანა და ამას ხედავთ. აქ 5 ივლისს ბოდიში იყო სპეცოპერაცია, რუსული სპეცოპერაცია, რომელსაც დუგინი ხელმძღვანელობდა მოსკოვიდან. აქ იყო დაგეგმილი მსხვერპლი. ამიტომ გაიქცა მათი ლაჩარი, ლიდერი ბასაძე მოსკოვში და იქიდან ადევნებდა თვალს და იქიდან იძლეოდა ინსტრუქციებს. ეს სპეცოპერაცია ჩატარდა ღარიბაშვილის მხარდაჭერითა და წაქეზებით. ეს ოპერაცია ჩატარდა შინაგან საქმეთა სამინისტროს წაქეზებითა და მხარდაჭერით. აი ამ შენობის უკან, სადაც ლექსოს ცემდნენ, იქ არ იყო არც ერთი პოლიციელი, რომელიც დაიცავდა მას 50 გავეშებული კაცისგან. მაშინ ბეწუზე გადარჩა 50 ჟურნალისტი და რო არავინ არ დაგვიკარგავს, ეს იყო შემთხვევითობა, მაგრამ დღეს მაინც დავკარგეთ.
ჩვენ არა გვაქვს უფლება დავკარგოთ მეტი ადამიანის სიცოცხლე. ამის უფლება არ უნდა მივცეთ ამ ხელისუფლებას. დღეს არის გადამწყვეტი ბრძოლა. არავის კონდეს იმის ილუზია, რომ თუ ჩვენ ამ ბრძოლას წავაგებთ, ომს მოვიგებთ. არა, ეს ბრძოლაც უნდა მოვიგოთ. ეს ბრძოლა უნდა მოვიგოთ ამ არჩევნებზე. ეს ბრძოლა უნდა მოვიგოთ ბადამდელი არჩევნების დანიშვნით. ეს არის ერთადერთი გზა. არ შეიძლება გამოჩნდეს უმოკლესი გზა, ვიდრე ბადამდელი არჩევნებია. მაგრამ უნდა გავაკეთოთ ეს. უნდა გავაკეთოთ ჩვენი შვილების და ჩვენი თავისუფლების სახელით. როგორც ერთმა ჩემმა მეგობარმა დაწერა Facebook-ზე, 5 ივლისს ჩვენ ვიცავდით თანასწორობის უფლებას. 6 ივლისს ჩვენ ვიცავდით თავისუფლებას და დღეს ჩვენ ვითხოვთ სიცოცხლის უფლებას. სიცოცხლე, ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი უსაფრთხოება არის საფრთხის ქვეშ და ჩვენ შევძლებთ გადავარჩინოთ თავისუფლებაც, ჩვენი სიცოცხლის უფლებას და თანასწორობაც. იმიტომ რომ არ არსებობს თავისუფალი ქვეყანა თანასწორობის გარეშე. არ არსებობს ქვეყანა თავისუფალი ქვეყანა ფარისევლობით. ამიტომ ფარისევლობაც დამთავრდება ამ ქვეყანაში. აღარავის შეეშინდება. სახელი დაარქვას ყველაფერს, ვეღარავინ ვეღარ ამოეფარება. ვერც ქრისტეს ჯვარს და ვერც რელიგიას. ყველას გიპოვდით, ყველას გაგშიფრავთ, ყველა წარდგებით მარსაჯულების წინაშე. როდესაც რუსთავი 2-დან გამოგვყარეს მრავალწლიანი ბრძოლის შემდეგ, ივანიშვილმა ჩათვალა, რომ ბრძოლა მოგებული ქონდა, რომ ომი მოგებული ქონდა. იმიტომ რომ ვერავინ ვერ დაუშვა ის, რომ 9 დღეში თუ 19 დღეში ჩვენ შევძლებდით ახალი ტელევიზიის გაკეთებას და ჩვენ ეს შევძელით. 19 დღეში შევქმნით ახალი ტელევიზია და ქართულ მედიას გაუხსენით ახალი სუნთქვა. დავიწყეთ ბრძოლა თავიდან. ამიტომ შეუძლებელი არაფერი არ არის. არ არსებობს მიზანი, რომელსაც ვერ მივაღწევთ. თუ გყავს ლიდერი, თუ გაქვს რწმენა, ჩვენ გყავდა ლიდერი, გვარამია სახით და ჩვენ გქონდა რწმენა, ამიტომ ეს შევძელით. შევძლებთ ახლაც, რომ ეს ქვეყანა გადავარჩინოთ და ეხლა გყავს ბევრი ლიდერი. აი აქ იყო ძალიან ბევრი ჟურნალისტი გაერთიანებული, რომელიც ჩემთვის თითეული მათგანი აღმოჩენა იყო, როდესაც აქ ლაპარაკობდა. თითეული მათგანი ჩამოყალიბდა ლიდერად. მათ ვერაფერი ვერ შეაშინებს. ვახო არის ჩემი თანამებრძოლი. ინგა არის ჩემი თანამებრძოლი. ყველა ის ადამიანი, ეკა მიშველაძე არის ჩემი თანამებრძოლი. ყველა თვინგანი. აი ახლა ამ ბიჭს უყურებ, აქ ჩვენი სცენის წინ დგას და თვალები აქვს ცრემლიანი. არ ვიცი ვინ არის. ძალიან პატარა, სიმპათიური ბიჭია ცრემლიანი თვალებით. რაც აქ დგევარ, მას უყურებ და ფიქრობ, რატომ ტირის? რატომ ტირი ხარ? ვიცი, რატომ ტირის? იმიტომ რომ ყველას გვატირებს საკუთარი მომავალი, მაგრამ არ ვიტირებთ. ჩვენი ძალა, ჩვენი ერთობა, ჩვენი თვითორგანიზების უნარი, რაც ეხლა გამოჩნდა, ჩვენ გადაგვალახინებს ყველა დაბრკოლებას. საქართველოსთვის ბრძოლა იწყება ახლა და აქ და ჩვენ ამ ბრძოლას აუცილებლად მოვიგებთ. მეგობრებო, მოვიდა ინფორმაცია, რომ გორის განსაკუთრებული დანაყოფი თუ როგორც ქვია, არის ყველაზე აგრესიული დანაყოფი გამოიყვანეს და ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ უთხრათ მათ, რომ ჩვენ არ გვეშინია. რამდენიც არ უნდა გამოიყვანოთ, არ გვეშინია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვართ, ვინც აქ ვართ და ვინც ტელევიზორებთან არიან და ამ წუთას აქ ვერ მოვიდნენ. ჩვენ
ძალიან ბევრი ვარ და მოვუწოდებთ მათაც რომ გამოვიდნენ და დადგნენ რუსთაველზე. ეს აქცია განსხვავებულია ყველა სხვა აქციისგან, რაც კი აქოდესმე ჩატარებულა. იმიტომ რომ ჟურნალისტები მე არ მინახავს მიტინგზე ასე ერთსულოვანი და ჩვენ ამ ბოროტებასაც დავამარცხებთ უსატუოდ. მე მინდა გითხრათ ერთი რამ. აქ დაამონტაჟეს ჯვარი. ნიშნის მოგებით თითქოს. და მე ამ ხალხს მინდა ვუთხრა, რომ ეს ჯვარი ჩვენია, ეს გაშვეთი ჩვენია, ეს მართლმადიდებლობა ჩვენია, ეს საქართველო ჩვენია და ვერასოდეს გახდება რუსეთის. მე მინდა გითხრათ, რომ რითიც თქვენ ცდილობთ ჩვენი სამშობლოს წართმევას, იმ ღირებულებებითა და ფასეულობებით ჩვენ შევინარჩუნებთ ამ სამშობლოს. და თქვენ იცხოვრებთ ამ საქართველოში, იცხოვრებთ კანონის ფარგლებში, ვეღარ ისურით ქვას და თუ ისურით ქვას, შემდეგ მოგიწევთ ციხეში წასვლა, სადაც მოიგონებთ ზღაპრებს, რომ თურმე სკუტერით პური მიქონდათ მოწყვართან, როდესაც ჩვენს კოლეგებს ეტაკებოდით აქ, ეჯახებოდით და ფიზიკურად ანადგურებდით. ჩვენი შემდეგი გამომსვლელი ვატო წერეთელი, ტელეკომპანია პირველის დამფუძნებელი. მივმართავ პირდაპირ ბიძინა ივანიშვილს. აი აქ დაგორდეს ჯალათი ირაკლი ღარიბაშვილის თავი. თორემ მას მოუწევს მისი თავის დაგორება აი აქ. ახალგაზრდა ბიჭზე ჯერ ცოცხლად იძალადეს, მერე იძალადეს მკვდარზე. ადამიანი 2 დღის უკან მიყვებოდა, რომ გადავეფარე 21 წლის გოგოს, რომ გადავეფარე, ჩემ თავზე არ ვფიქრობდიო, მხოლოდ ვფიქრობდი ორადონ რამეზე. გადამერჩინა გოგო ჩაქოლვისგანო და ჩემ პატარა ბავშვს არ ვენახე ეკრანზეო. ეს არის ამ ხელისუფლების სახე. დათხრილი თვალები, ნაძალადები, ჟურნალისტები, თვითონ ერი ბიძინა ივანიშვილს ხვალ დილამდე აქვს დრო გადააყენოს ირაკლი ღარიბაშვილი და მიყვეს მისი მთავრობა გვერდზე. აქ ცოტა ხანში ამავა ადამიანი, რომელიც ასევე სასიკვდილოდ გაიმეტეს. ადამიანი, რომელსაც გადაეფარა ლექსო, ქალი, რომელიც 30-მდე მოძალადეს ეუბნებოდა, რომ არ მოკლათ ჩემი მეგობარი და მათ მაინც მოკლეს ის. მე ვთხოვ მირანდა ბაღათურიას, ვიცი რომ ის აქ არის და მოვიდეს სცენაზე მიკროფონთან და მიმართოს საზოგადოებას. ჩემთვის იყო გულის მომკვლელი, რასაც ის ხვებოდა 5 ივლისის ღამეს, როდესაც ჩვენ ყველანი ტელეკომპანიების თანამშრომლები შევიკრიბეთ ერთ ეთერში და მოვითხოვეთ დამნაშავეების დასჯა, მოვითხოვეთ სიცოცხლის უფლება და ის ხვებოდა დეტალურად, როგორ ეუბნებოდა ამ ხალხს, რომ დაენებებინათ თავი ლექსოსთვის, რომელიც თავს წირავდა თავისი ჟურნალისტისთვის და ჟურნალისტი, რომელიც თავს წირავდა თავისი ოპერატორისთვის. ჩვენ ასე ვიქცევით გადაღებებზე. ჩვენ არა მხოლოდ კოლეგები ვართ, ჩვენ ერთმანეთის მეგობრები ვართ. როდესაც თქვენ გაეცით ბრძანება, რომ დაგერბიათ და მოგეკლათ ჟურნალისტები, ჩვენ ყველანი ვიცავდით ერთმანეთს. ფორმულა ჟურნალისტი იცავდა ტელეკომპანია იმედი ჟურნალისტ. თქვენ ხომ არ გონიათ, რომ ტელეკომპანია იმედი თქვენია? ეს ადამიანები, რომლებიც ტელეკომპანია იმედში მუშაობენ, ჟურნალისტები, ოპერატორები, თითოეული თანამშრომელი, ღირსებით სავსე ადამიანები, ისინი არ დადგებიან თქვენ გვერდით, კვლელების გვერდით
თქვენ დაიფყარით ეს ტელევიზიები, მაგრამ ეს ტელევიზიები არ არიან თქვენი მოკავშირეები. ყველა ჟურნალისტი, ყველა ოპერატორი დღეს ერთად არის. ყველა თანაუგზნობს ერთმანეთს. მე ვიცი როგორი მეგობრობა იციან ოპერატორებმა. მე ვიცი როგორი გატანა იციან ერთმანეთის. აქ არ არსებობს ოპერატორი პოსტივის, იმედის, ფორმულასი. ყველა ერთია, ისინი ყველა ერთმანეთის მაკაცები არიან. ისინი ერთმანეთს დაიცავენ ყოველთვის. რომელი ტელეკომპანიის თანამშრომელიც არ უნდა იყოს. ჩვენ ერთნი ვართ ხალხო. თქვენ მიდიხართ და მოდიხართ ჩვენ ვრჩებით. ჩვენ გავაგზავნებთ მუშაობას თავისუფალი მედიით. გავაგზავნებთ თავისუფალ მიკროფონში სიმართლის ლაპარაკს, მაგრამ თქვენ მოგიშორებთ, თქვენ დღეს წაგვართვით პროფესია, მაგრამ ჩვენ დავიბრუნებთ ამ პროფესიას და დავიბრუნებთ საქართველოს მთლიანად. მირანდა ბაღათურიას ვთხოვ. რომ მისთვის ძალიან მძიმეა ახლა ლაპარაკი. მას ფაქტობრივად თვალწინ მოუკლეს ადამიანი. მირანდა, გთხოვ, არ ვიცი რა უნდა თქვა, მაგრამ რაღაც უნდა თქვა, იმიტომ რომ ეს ხალხი აქ მოვიდა შენთვის, ლექსოსთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც იბრძვის ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის. მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა. ჩვენ ჟურნალისტებს არ გვიყვარს ტრიბუნასთან ლაპარაკი და ჩვენ გვირჩევნია რომ ჩვენი მიკროფონი გვეჭიროს და ფაქტებზე ვისაუბროთ. ერთს ვიტყვი მხოლოდ. ლექსოს ქონდა კაცობა. იმ 50 ადამიანს, რომელიც იმ შენობაში იყო, არც ერთ მათგანს არ ქონდა ეს. ის იყო ერთი, მიცავდა მე, იცავდა საკუთარ პროფესიას, იმიტომ რომ ერთადერთი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, არის თქვენი ინფორმირება. ჩვენი კადრის და სიტყვის გარეშე თქვენ უბრალოდ არაფერი გეცოდინებათ. 47 წამი გადაიღო მან და უკანასკნელი კადრი აღმოჩნდა მისთვის. 47 წამი ურტყამდნენ, მაგრამ იღებდა. ამის მერე კიდევ 6 წუთი ურტყამდნენ და გრძელდებოდა ეს 15 წუთი. მინდა რომ ამ ქვეყანაში არავინ გამოსცადოს ეს, არც ჟურნალისტმა და არც თქვენ მოქალაქეებმა. მინდა რომ მეორე დღეს, როდესაც ხვალ გავიღვიძებთ, უბრალოდ არ გვეშინოდეს აქ გარეთ სიარულის და არ გვეშინოდეს იმის, რომ უბრალოდ ფერადი თმები გვაქვს, ან ფერადად გვაცვია. მე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ დღეს თქვი რომ ემოცია აღარ მაქვს თქო, იმიტომ რომ ბევრი ვიტირე უკვე. ბევრი ვიტირე, ეს 5 დღეა ვტირი და ემოციებს ვეღარ ვთოკავ, მაგრამ ერთს გეტყვით რა, ჩვენ ჟურნალისტები ვართ ერთმანეთის ძალიან მაგარი მეგობრები და დღეს მე ლექსოს ვპირდები არა მარტო ჩემი სახელით, არამედ სრულიად მედია კორპუსის სახელით, რომ ჩვენ აუცილებლად არა მარტო იმ ადამიანებს დავსჯით, რომლებიც იქ 50 კაცი. ესენი არიან პირველად ვიტყვი, მაგრამ ჩემთვის გაუნათლებელი ბოროტი ადამიანები. ჩემი აზრით უნდა დაისაჯონ ის ადამიანები, რომლებიც ეს ბოროტი ადამიანები გამოუშვა გარეთ იმისთვის, რომ საკუთარი თანამოქალაქეები დაეხოცათ. ჩვენთან ერთად რომ სხვა ადამიანიც მდგარი იყო აქ, არა მედიის წარმომადგენელი, მერწმუნეთ რომ 5 ივლისი დასრულდებოდა უფრო მეტი მსხვერპლით. ლექსო იყო და არის ჩემი საიმედო მეგობარი და სანამ ამ პროფესიაში ვიქნები, 2 მაგად და 10 მაგად ვიბრძოლებ, იმიტომ რომ შიშარა არასდროს არ ყოფილ ვარ, 5 წელია ჟურნალისტი ვარ, მაგრამ ეხლა 2 მაგად არ ვიქნები შიშარა და მადლობა თქვენ. დიდი მადლობა მირანდას. მე ოპერატორები შემთხვევით არ მიხსენებია. ისინი დღეს მთავარი ჭირისუფლები არიან და ხედავთ ხომ რომ მუშაობენ. მათ ისევ კამერა უჭირავთ ხელში, იმიტომ რომ აჩვენონ მთელ საქართველოს და მსოფლიოს, რომ ეს ქვეყანა არ დანებდება, ჩვენ ამ ქვეყანას არ ჩავაბარებთ რუსეთს, ეს არ მოხდება არასოდეს. ყველანი შევწირავთ თავს, მაგრამ საქართველო იქნება თავისუფალი. მე ახლა მინდა იმ ოპერატორებს, იმ ჟურნალისტებს და ფოტოგრაფებს,
რომლებიც არ არიან პირდაპირ ეთერში, ან შეიძლება არიან. საერთო სიგნალი გადაიცემა მეგობრებო. ჩვენი გარდაცვლილი მეგობრისთვის. ჩვენ თელ მსოფლიოს უნდა ვანახოთ რა სჭირს დღეს ჟურნალისტიკას და რა სჭირს მთლიანად საქართველოს. მოხსენით თქვენი კამერები შტატივებიდან. ამოდით აქ დააწყვეთ თქვენი კამერები და მიკროფონები. ვაჩვენოთ მთელ მსოფლიოს. ეს იქნება სიმბოლო, რომ არასდროს ჩვენი პროფესია არ დამთავრდება ამ ქვეყანაში. გთხოვთ, მოხსენით შტატივებიდან თქვენი კამერები. პირდაპირ ეთერშია საერთო სიგნალი. ნუ გეშინიათ. პროდიუსერებს მიმართავ, უთხარით ოპერატორებს ამოვიდნენ, უთხარით ჟურნალისტებს რომ ამოვიდნენ თავიანთი მიკროფონებით აქ. მთელი ჟურნალისტური კორპუსი უნდა დადგეს აქ თავისი სამუშაო იარაღით. მოდით მეგობრებო, ყველა ოპერატორი ვინც გახართ ჩემ წინ, ამოდით ფოტოგრაფები, ჟურნალისტები, ყველას გელოდებით სცენასთან. მოდით თქვენი გარდაცვლილი, მოკლული მეგობრისთვის სცენაზე დავანახოთ საქართველოს ხელისუფლებას და მთელ მსოფლიოს ვინ ვართ და როგორი აქცია ტარდება აქ დღეს რუსთაველზე. თუ შეიძლება დერეფანი ჩვენს ოპერატორებს ყველანი აქ მთელი მსოფლიოს დასანახად. ჩვენ არ გაგიტარებთ ამ ამბავს. თქვენ გადაყვებით ჩვენი მეგობრის სიკვდილს. ეს უნდა გაგვეკეთებინა მანამდე, ეს უნდა გაგვეკეთებინა უმსხვერპლოდ, მაგრამ თქვენ მოკალით და ჩვენ გიპასუხებთ ამაზე. ტაშით მეგობრებო, ჩვენს ოპერატორებს. საქართველოს გაუმარ! გაუმარ! ლექსოს და ჩვენ ჟურნალისტებს, ოპერატორებს, ფოტოგრაფებს, ყველას ვინც ახლა საეთეროში ზის, გაუმარჯოს! გაუმარჯოს! თუ შეიძლება. ხედავთ მეგობრებო, ყველა აქ არის. ხელისუფლება, შენ რომ გონია შენია ტელევიზია, ეს ასე არ არის. ყველა ტელევიზია ჩვენია, ქართველი ხალხის. როგორი განსხვავებული პოზიციაც არ უნდა გქონდეს. როგორი კონკურენციაც არ უნდა გქონდეს. აქ სცენასთან კვდება ეს ყველაფერი. ყველანი ამ სცენასთან დაგანახებთ, ვინ ვართ ჩვენ. რისთვის ვიმწვით და რა შეგვიძლია. მოდით მეგობრებო, მოდით. ლექსო, შენ არ მომკვდარ ხარ და შენი სახელი არ მოკვდება. ვიდრე აი ეს ბიჭები კამერას აიღებენ ხელში, ვიდრე ერთი ოპერატორი მაინც, ერთი ჟურნალისტი მაინც გადაღებაზე გავა. ჩვენ შენ სახელს არ დავივიწყებ, იმიტომ რომ შენ საფუძველი ჩაუყარე საქართველოში დიდ ცვლილებებს. მე მინდა მიმართო ლექსოს შვილს. ის გაიზრდება და ნახავს ამ კადრებს რა გააკეთა მამამ თავისი სიკვდილით. როგორ შეცვალა საქართველოში სიტუაცია. ის იამაყებს ამით და ჩვენც ვიქნებით ამაყი, იმიტომ რომ ასეთი თავდადებული კოლეგა გვყავდა. საქართველოს მოქალაქეებო, ელჩებო, ყველანი ვინც ხართ საქართველოში ან ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ, კარგად უყურეთ რა ხდება რუსთაველზე ამ წუთებში. კარგად უყურეთ რამდენიმე ათასი ადამიანის სტაჟს, რამდენიმე ათასი ადამიანის ყიჟინას.
ბევრი ხალხია რუსთაველზე და უფრო მეტი ეკრანებზე და ჩვენ ყველა კამერა დავდეთ. ჩვენ არ დაგითმობთ საქართველოს. აქ არის მიკროფონი. ეს არის ტელეკომპანია იმედის მიკროფონი. ჩვენი კოლეგების, ჩვენი მოგაბრების, ჩვენ თქვენ დაგამარცხებთ, იმიტომ რომ ყველა ტელევიზია აქ არის. იმედი ჩვენია. ყველა ტელევიზია ჩვენია. საზოგადოებრივი მაუწყებელი ფორმულა დღეს ყველა ერთნი ვართ. ტელეკომპანია იმედი ჟურნალისტებო, ოპერატორებო, ვამაყობთ თქვენით. იმიტომ რომ თქვენ ქართული ოცნების კი არა, ქართველი ხალხის ხართ. პოსტივის მიკროფონი. ყველა ჩვენთანა ქართველი ხალხი თქვენ არ გაპატიებთ იმას, რაც გააკეთეთ. ჩვენ თქვენ დაგამარცხებთ. ჟურნალისტებს ამ ქვეყანაში ვერავინ მოუგო ომი და ჩვენ ამ ომსაც მოვიგებთ. რუსთავი 2 ტელეკომპანია მაესტრო პალიტრა მაესტრო ცაკარის ტელეკომპანია ფორმულა და რაც მთავარია მისი უდიდებულესობა ქართველი ხალხი. კოლეგები მეუბნებიან, კიდევ ერთხელ შევძახოთ. ლექსო! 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 გენაცვალეთ თქვენ ჩვენო მაგარო ოპერატორებო. თითოეული თქვენგანი ახლა ლექსოს ადგილზეა და ლექსო თითოეული თქვენგანის ადგილზე, იმიტომ რომ თქვენ გირტყამდნენ და კამერას არ უშვებდით ხელს. ეს არა კაცები, ორივე ხელი რომ დაკავებული ყავდა და ასევე თავისი ჟურნალისტისთვის ეპატრონა, იმ ადამიანს ურტყამდით და მერე ყვებით ზღაპრებს თქვენ ლაჩრებო სასამართლოზე. აი ესენი არიან ვაჟკაცები და არა თქვენ. მადლობთ. აიღეთ თქვენი კამერები, ძალიან დიდი მადლობა. ყველა ტელევიზიას. ევრონიუსი. მთავარი რა კონკურენცია ხალხო? ყველანი ერთი ვართ, არანაირი კონკურენცია აქ არ არსებობს. ლეგენდარული ტელეკომპანია კავკასია და ახალი არხი, რომელიც ახალია და დღეს პირველად მივეცი ინტერვიუ და წარმატებებს უსურვებ. მადლობა! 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 ისწავლეთ მეგობრებო ყველამ, ყველგან როგორ უნდა ერთად დგომა და გამარჯვება! მეგობრებო, რამდენიმე წუთით ჩვენ გვჭირდება კონსულტაციები სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. 9-ზე ვიწყებთ საერთო ეთერს, მანამდე ჩვენ მედია დამფუძნებლებს, ჟურნალისტებს და მენეჯერებს გვჭირდება რამდენიმე წუთიანი კოორდინაცია და მანამდე ადგილს უთმობთ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს, ვინც ჩვენი მთავარი მოკავშირეა ამ ქვეყანაში.